წერელთა სახლში ჯემალ აჯიაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა გაიხსნა ხსოვნის წიგნი, სადაც მისულმა პოლიტიკოსებმა და ხელოვანებმა ჩანაწერები დატოვეს. გარდაცვლილი მწერლის ოჯახს ბიძინა ივანიშვილმა და მაია ფანჯიკიძემ მიუსამძიმრეს. ჯემალ აჯიაშვილი წერალთა კავშირის ერთ-ერთი ყველაზე რჩეული შვილი იყო. შეიძლება ჩვენი წინაპრების სიტყვითაც კი დავახასიათოთ ის სიტყვა იმისი შეზავებული იყო მარილითა მადლისაითა. და ფიქრობ, რომ ორ ქვეყანას ხო დააგდა ჯემალი, როგორც ბრძენი, როგორც სიტყვის დიდოსტატი, მისი ქართულად ნათარგმანები ისეთი მშვენიერი იყო, რომ იშვიათად მოიძებნება ქართულ წერილობაში ასეთი მშვენიერი თარგმანები. მინდა დიდი მოხარება გამოთქვა წერილის თარგმნილისა და საზოგადო მოღვაწის ჯემალ აჯიაშვილის გარდაცვალების გამო. ფასდაუდებელია ის სულელი, რომელიც ჯემალ აჯიაშვილმა შეიტანა ორი ერის, ქართველი და ებრაელი ერის კულტურული ურთიერთობის საქმეში. მთელი თავისი მოღვაწეობა მან მიუძღვა ამ ორი უძველესი ერის დაახლოებას. ებრაული კლასიკური პოეზიის თარგმანებით დიდი განძი, საგანძური შეიტანა ქართულ პოეზიაში. მე მას ვიცნობდი ბავშვობიდან, რადგანაც ის ჩემს მშობლებთან მეგობრობდა. ძალიან გული დამწყდა მისი გარდაცვალების გამო. იგი გარდა იმისა, რომ იყო ძალიან დიდი პოეტი და ძალიან დიდი მთარგმნელი უპირველეს ყოვლისა და ქართული და ებრაული პოეზიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, გახლდათ აგრეთვე საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი და იგი მუშაობდა ისრაელში საქართველოს საელჩოში.